როგორ ხარ? როგორ არიან ოჯახში? მუშაობ? არა მიშავს, ოჯახშიც კარგად არიან. მე არ ვმუშაობ, პენსიაზე ვარ, უკვე პენსიონერი ვარ. მართლა? უკვე? გაისად მეც პენსიაზე ვიქნები. ახლა ნამდვილი ბაბუა ვარ. მე და ლაშა კვირაში სამჯერ ფეხბურთზე დავდივართ და ეს ორივეს ძალიან მოგვწონს. ლაშა ახლა რამდენი წლისაა? 10-ის. უკვე დიდი ბიჭია, შავგრემანი, ძლიერი, კარგი ფეხბურთელია. ყოჩაღ ლაშა, ყოჩაღ ბაბუ. კარგად სწავლობს? ფეხბურთს კარგად თამაშობს და სკოლაშიც შესანიშნავად სწავლობს. დილიდან საღამომდე ერთად ვართ, ერთად ვსწავლობთ და ერთად ვთამაშობთ. ხო? შენ დაკავებული ხარ მთელი დღე. არ მუშაობ, მაგრამ არც გცალია. ხო, ჩემი სამუშაო ახლა ასეთია. კარგია, ესაა ჩვენი ცხოვრება. როგორ ხარ? როგორ არიან ოჯახში? მუშაობ? არა მიშავს, ოჯახშიც კარგად არიან. მე არ ვმუშაობ, პენსიაზე ვარ, უკვე პენსიონერი ვარ. მართლა? უკვე? გაისად მეც პენსიაზე ვიქნები. ახლა ნამდვილი ბაბუა ვარ. მე და ლაშა კვირაში სამჯერ ფეხბურთზე დავდივართ და ეს ორივეს ძალიან მოგვწონს. ლაშა ახლა რამდენი წლისაა? 10-ის. უკვე დიდი ბიჭია, შავგრემანი, ძლიერი, კარგი ფეხბურთელია. ყოჩაღ ლაშა, ყოჩაღ ბაბუ. კარგად სწავლობს? ფეხბურთს კარგად თამაშობს და სკოლაშიც შესანიშნავად სწავლობს. დილიდან საღამომდე ერთად ვართ, ერთად ვსწავლობთ და ერთად ვთამაშობთ. ხო? შენ დაკავებული ხარ მთელი დღე. არ მუშაობ, მაგრამ არც გცალია. ხო, ჩემი სამუშაო ახლა ასეთია. კარგია, ესაა ჩვენი ცხოვრება.